შუადღე მშვიდობისა მოგესალმებით. მე გახლავართ საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების ანუ მოძრაობის წესების თეორიის მასწავლებელი სოფელ ნატახტარში. ორ წელზე მეტია ცნობილ მოვლენების გამო COVID პანდემიასთან დაკავშირებით შეჩერებული მქონდა მოსწავლეების მიღება. ეხლა განვაახლე აქ ღებულო ადგილზე მისაქციებიდან, ძალისიდან, წილკნიდან, საგურამოდან, ფასანაურიდან, დუშეთიდან და სხვა რაიონებიდან შეგიძლიათ მობძადეთ, მიიღოთ კვალიფიციური ფუნდამენტური ცოდნა საგზაო მოძრაობის თეორიის სწავლებაში. არ ვაზეპირებინე პარამისი. გარდა რამოდენიმე საკითხებისა, რომელიც უაზროდ არის შეტენილი ამ საგზაო მოძრაობის ბილეთების პროგრამაში, რაც არ უნდა იყოს. არ ჭირდება ეგ მძღოლს და იმიტომ. ჩემი ტელეფონია 577-775-660. რობერტ იანტბელიძე მობძადით და მიიღეთ კვალიფიციური ფუნდამენტური სწავლება.